მოგესალმებით, ვაგრძელებთ მოგზაურობას კამბოჯაში, მის დედაქალაქ პრომპენში. დღეს შედარებით ძიმედ დავიწყებთ, ვინაიდან მინდა გაგაცნოთ ამ ქვეყნის ისტორიის ერთ-ერთი შავი პერიოდი. გულისხმობ გასული საუკუნის 70-იან წლებს, სადაც ქვეყნის მმართველობაში იყვნენ წითელი ქმერები, ხოლო მათ სათავეში პოლ პოტი. პოლ პოტი ალბათ გასული საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე პისხლიანი დიქტატორი იყო, რომელსაც უკავშირდება დაახლოებით 1,5-დან 2 მილიონ ადამიანამდე გადასახლება, სიკვდილი და ძალიან ცუდი ფაქტები. შევიძინეთ ტური, რომელშიც შედის ეგრეთ წოდებული მკვლელობის ველები, სადაც ადამიანები მიყავდათ, ამუშავებდნენ, აწამებდნენ და საბოლოოდ კლავდნენ. ხოლო მეორე ადგილი არის გენოციდის მუზეუმი, სადაც იმ პერიოდში იყო ციხე, სადაც ადამიანები ყავდათ გამოწყდებული, ხოლო დღეს შეგვიძლია მივიდეთ და გავეცნოთ ამ ისტორიას კიდევ უფრო ახლოს. ტურის ღირებულება $20 და მოიცავს როგორც ტრანსპორტირებას, ასევე პროფესიონალი გიდის მომსახურებას. მუზეუმებისა და ისტორიული ადგილების შესასვლელ ბილეთებს უშუალოდ ადგილზე შევიძინეთ. 1975-1979 წლებში ხელისუფლებაში მოსულმა წითელმა ქმერებმა ქვეყანაში რადიკალური აგრარული კომუნიზმის დამყარება გადაწყვიტეს. ამ 4 წლიანმა დიქტატურამ მოსახლეობის 25% იმსხვერპლა. მათი ქმედებები დღეს გენოციდად არის აღიარებული. სისტემა ანადგურებდა ყველას, ვინც მათ იდეოლოგიაში არჯდებოდა. სათვალის ტარება, უცხოენის ცოდნა ან უბრალოდ განათლებული ადამიანის იერი სიკვდილით დასჯის მიზეზი ხდებოდა. რეჟიმი ებრძოდა ინტელექტუალურ კლასს და ხშირად მთელ ოჯახებს, ბავშვებსაც კი ფიზიკურად ანადგურებდა. პროცესი ქალაქების სრული დაცლით 1975 წელს დაიწყო. მოსახლეობა იძულებით გადაჰყავდათ შრომით ბანაკებში. ამ პროცესს ათასობით ადამიანი შეეწირა. ავადმყოფებსა და მოხუცებს, რომლებსაც გადაადგილება არ შეეძლოთ, გზებზე ბედის ანაბარად ტოვებდნენ. დაახლოებით 20 წუთიანი მგზავრობის შემდეგ უკვე მოვედით პირველ დანიშნულების ადგილას, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული მკვლელობის ველები, სადაც გავიცნობთ ტრაიკულ ამბავს გენოციდის შესახებ, სადაც ადამიანები მოჰყავდათ, დაწყებული ყავდათ და აწამებდნენ. და აქვე მარხავდნენ. ტექნიკურ დეტალებს გეტყვით, რომ მოსვლისას გადავიხადეთ $3 ერთი ბილეთის საფასური. იქიდან გავდნიარე, რომ ტურით ვსარგებლობთ. სხვა შემთხვევაში თუ მოვიდოდით ჩვენით, ერთი ბილეთის საფასური იქნებოდა $6. ჩვენი გიდი უკვე გვაგროვებს ჯგუფის წევრებს, სადაც მოგვიყვება უკვე ისტორიას და ჩვენ წავიდეთ და ერთად მოვუსვინოთ მას. So this is the killing field, one of over 100 killing field all over the country by the time. All right, so this one that the ticket counter, and this the memory stupor that could be seen 8,985 skulls. All the skull bones, collarbone, hand bone, jawbone were discovered from the 86 mass grave. Because the total mass grave in this one, all the mass grave also were built by victims themselves before being killed, before being executed. So the sign like this, that's all the mass grave, but excavated also amongst the former Chinese cemetery or the graves as well. Yeah, like this. And especially we're going to explore all mass grave, 129 mass grave in total. And especially the 86 excavated mass grave among those. And for more that if anybody feel like very emotionally, you can come back, your own and find your seat over here to wait for somebody else. And I would like to inform you, so the place where we sat down, that's the meeting point. So if you feel like shock or you feel very emotional, please come back. Right here, this is the sign, the first ever, the sign of the drug stop. So during that time, we also got, during the Liberation Day that we got, and especially this period, after the January 7, 1979, one truck remained, but it has been taken away since then. I would like to say so sorry that we lost that one. That means we lost out, reality or document from this one. So the guy, the sitting down guy who reporting or who document or registered everyone, like how many people, how many prisoners daily. And also he told everyone that you were sending, you were sending that just like you are sending to
the new homes. But new homes, what new home stand for? New home means mass grave. Yeah, the graves. The graves. ეს ტერიტორია მასობრივი სიკვდილით დასჯის ადგილს წარმოადგენდა. ჯალათები შენობებში იყვნენ განლაგებულნი. ტერიტორია აღჭურვილი იყო ელექტროენერგიით, რაც მათ საშუალებას აძლევდა მსხვერპლები ღამითაც მიიყვანათ და ღამითვე დაეხოცათ. ისინი ადამიანებს სხვადასხვა სასტიკი მეთოდით ასალმებდნენ სიცოცხლეს. So sometimes they sharpen, knife, axes to be a weight to bring or to put people in the death. So the things that they use to kill people, prisoner in here, mostly farming tools like this, knife, axes, or even the sharpened bamboo stick. They used to kill everyone in here. So then on the purpose of to save bullet. So that's why they use only the farming tools. Yeah. ამ ტერიტორიაზე არის სხვადასხვა სტენდი, სადაც ჩვენი გიდი გვიყვება ამ საშინელი ამბების შესახებ. კონკრეტულად სად ხდებოდა ადამიანების მოყვანა, წამებაც, კვლელობაც. მოსასმინე ძალიან საშინელი ამბებია, მაგრამ ალბათ საჭირო ასეთი რაღაცები ვნახოთ და ვიცოდეთ, რომ მსგავსი რაღაც საერთოდ არ უნდა განმეორდეს. შეიძლება ეს ძალიან შორს არის ჩვენი ქვეყნისგან, მაგრამ მაინც ძალიან მტკივნეულია ამის პირადად მოსმენა და ნახვა იმ ადგილების, სადაც ასეთი კატასტროფა ხდებოდა. ჩვენ გავაგრძელებთ ამ ტურს, მოусმენთ ჩვენს გიდს, რომელიც ძალიან კარგად გვიყვება ამ ისტორიას და ერთად გავეცნოთ დარჩენილ ისტორიას. სხვადასხვა სამარხში მსხვერპლთა განსხვავებული რაოდენობა და შემადგენლობაა ნაპოვნი. მათ შორის ყველაზე შემზარავი ადგილი, სადაც 100-ზე მეტი ქალისა და ბავშვის ცხედარი აღმოაჩინეს. მათი უმრავლესობა სრულიად შიშველი იყო. აქვე დგას ეგრეთ წოდებული სასიკვდილო ხე, რომელთანაც ბავშვებს განსაკუთრებული სისასტიკით კლავდნენ. ამ ტერიტორიაზე მიწაში დღემდე პოულობენ მსხვერპლთა ტანსაცმლის ნარჩენებს. Sometimes the prisoner, after being beaten, being tortured, or beaten by the guard, those who still alive in the grave. So after that, the guard executioner used DDT powder from here to kill them. Just like you can read anyway that the action had two purposes. Firstly, to stop smelly body, to let everyone, like farmer or patient working nearby here. Because the way they build hyphens around this, normal people, ordinary people could not see what's going on. And another purpose, to kill, to finalize the victim's life. Hello, sir. Yes, please. Thank you. შევყიდულობთ. ყოველ და შეგვიძლია რომ პატივი მივაგოთ გარდაცვლილებს. ვიხდით რა თქმა უნდა ფეხზე. სულ რაღაც 50 ცენტი ყიდეს ყოველდან, რაღაც მინიმალურია, ალბათ პატივის მისაგებად. პათავსებთ აქ. შეიძლება შეგვიძლია მივახოდეთ უკვე უშუალოდ თავის ქალებს. გავსი რაღაც კი მინახა სხვა ქვეყნებში, მაგრამ ეს ბუნებრივი სიკვდილით გარდაცვლილები იყვნენ ძირითადად და როდესაც უკვე უშუალოდ მსხვერპლი რა თქმა უნდა უფრო გულდასაწყვეტია და საშინელებაა, ასეთი რაღაც არსად აღარ უნდა განმეორდეს. სიკვდილის იგივე მკვლელობის ველები არ არის ტურისტული ატრაქციონი. ეს არის მემორიალური ადგილი, რომელიც პატივს მიაგებს აქ მოკლული 17,000 ადამიანის ხსოვნას. ეს ადგილი მუდმივ შეხსენებაა იმისა,
თუ რა საშინელებამდე შეიძლება მივიდეს კაცობრიობა რადიკალური იდეოლოგიისა და დაუნდობელი ძალადობის პირობებში. ტურის ამ ნაწილის დასასრულს მივახლავდით, უკვე დავათვალიერეთ მთელი ეს ადგილი. როგორც კი აღნიშნე, საკმაოდ ძიმი ასეთი ადგილის მონახულება, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ახლა ყვავილები ყავის, მდინარე ჩამოედინება, ჩიტები ჭიკჭიკებენ, ადამიანებს ნახულობთ იღიმიან. რა თქმა უნდა, ეს კარგი გაგრძელება იმ ცუდი ამბების, მაგრამ თუმცა წარმოედგინე, რომ ამ ტერიტორიაზე რაღაც საშინელებები ხდებოდა და ადამიანებს წარმოუდგენელი რაღაცების გადატანა უხდებოდათ, ძალიან ცუდი განცდა გეუფლება. მაგრამ კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ისეთი ტურია, რომელიც კამბოჯაში მოგზაურობისას საოცრად უნდა გამოსცადოთ, რადგან მეტად გაეცდოთ ამ ისტორიას და კიდევ გვახსოვდეს, რომ ასეთი ტრაგიკული შემთხვევები აღარ უნდა ხდებოდეს მარცად მსოფლიოში. ახლა კი გრძელდება ჩვენი ტური, ამ ადგილიდან გადავინესოთ უკვე გენოციდის მუზეუმში, სადაც უკვე უშუალოდ დეტალურად გავეცნობით, ნახავთ ფოტოებსაც და მოვისმენთ ამბებს ამ გენოციდის შესახებ. დაახლოებით 15 წუთიანი მგზავრობის შემდეგ კი მოვედით დედაქალაქში კვლავ, კერძოდ მუზეუმში, სადაც ერთ ბილეთში გადავიხადეთ $5 და ახლა შემოვედით შეგინთ, რომ დავიწყოთ ეს ტური. ამინდი ცოტა გაფუჭდა წვიმს, მაგრამ ძირითადად შეგინთ ტერიტორიაზე ვიწერეთ როგორც ვიცი და შესაბამისად არ იქნება პრობლემა, რომ ეს ტური კარგად ჩავატაროთ. დავლოდებით სხვა ტურისტებს და დავიწყებთ ჩვენს ტურს. პოლ პოტი ცდილობდა კამბოჯა თვითქმარ აგრარულ უტოპიად გადაექცია. მან სრულად აკრძალა ფული, სკოლა, რელიგია და კერძო საკუთრება, რამაც მილიონობით ქალაქის მცხოვრები აიძულა სოფლად, კოლექტიურ მეურნეობაში სამუშაოდ გადასახლებულიყო. ოპოზიციაში ეჭვმიტანილი ნებისმიერი პირი, იქნებოდა ეს ინტელექტუალი, სხვადასხვა დარგის პროფესიონალი, რელიგიური მოღვაწე თუ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი, დაუყოვნებლივ სიკვდილით ისჯებოდა, ან საკონცენტრაციო ბანაკებში იგზავნებოდა. ხალხი დღეში 12-16 საათს მუშაობდა, მინიმალური საკვების პირობებში, რამაც მასობრივი შიმშილობა და ათასობით ადამიანის გადაღრილობით სიკვდილი გამოიწვია. რეჟიმის პარანოიამ და სისასტიკემ მთელი კამბოჯა უზარმაზარ ციხედ აქცია. ამ საშინელების მთავარი განსახიერება სწორედ ეს მუზეუმია, რომელიც იმ წლებში ეს 21-ის სახელით ცნობილ საიდუმლო ციხეს წარმოადგენდა. სულ 4 შენობა და მინად ძიმე სანახაობა, გადავწყვიტე რომ არ მეჩვენებინა თქვენთვის ვინაიდან იყო ნაწამები ხალხი, გარდაცვლილი ხალხი და თუ არ გაქვთ ძლიერი ფსიქიკა, არ გირჩევთ რომ აქ მოხვიდეთ, ვინაიდან საკმაოდ ძიმი ამ ყველაფრის ნახვა. ერთი როდესაც მოისმენ და შეიძლება ძვლები ნახო, მაგრამ ეს ყველაფერი ფოტოზე აღბეჭდილი და შენ თვალით ნახულობ ადამიანებს რას უკეთებდნენ. ძალიან უსიამოვნოა რა თქმა უნდა ეს ყოველივე. 1975-დან 1979 წლამდე პოლ პოტის რეჟიმის პერიოდში ათასობით მამაკაცი, ქალი და ბავშვი იქნა დაპატიმრებული, ნაწამები და სიკვდილით დასჯილი. დღეს ეს მუზეუმი მომხდარი სისასტიკის უტყუარ მტკიცებულებებს ინახავს. მსხვერპლთა ფოტოებს, პატიმრების ჩანაწერებსა და საკნებში განთავსებულ შემაძრწუნებელ ექსპონატებს. იგი გენოციდის მსხვერპლთა ხსოვნის მემორიალურ სიმბოლოს წარმოადგენს. მოვჭით ამ მუზეუმის დათვალიერებას და კიდევ უფრო მეტად ძიმე აღმოჩნდა ვიდრე ველოდი ველებიდან მოსულზე, ვინაიდან როგორც უკვე წეღანაც აღნიშნე, ერთია როდესაც ამ ფაქტის შესახებ იცი, მაგრამ მეორედესაც უშუალოდ ამ ფაქტის წინაშე აღმოჩნდები, როდესაც ფოტოები გადაიშლება და ის ადგილები, სადაც ეს ადამიანები დატყვევლები იყვნენ, ხვდები რამდენად ძიმე პირობებში იყვნენ და როგორი ცხოვრების გავლა უწევდათ, სანამ საშინელი ტანჯვით არ მოკვდებოდნენ. აქვე ვნახეთ გადარჩენილი ადამიანი, ვისაც არის დაწერილი წიგნი, სრულებს შეგიძლიათ შეძინოთ თქვენთვის სასურველ ენაზე ეს წიგნი, რომ გაეცნოთ ინფორმაციას, მაგრამ რაც არ მომეწონა ეს კაცი აკყავთ ფაქტობრივად ყოველ დღე და ადამიანები ფოტოს იღებენ, წიგნს კიდულობენ, ხელს მოწერა უნდათ, მაგრამ ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია, როდესაც ამ შენობაში იყო დატყვევებული ადამიანი, აქ განიცდიდა წამებას, ძალიან ბევრი ცუდი გამოცადა როგორც საკუთარ თავზე, ისე უყურებდა ადამიანები როგორ იტანჯებოდნენ და ყოველ დღე რომ ისე ამ ტერიტორიაზე უტევს ყოფნა, ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია და არ ვეთანხმები ამ ფაქტს. მაგრამ ასე თუ ისე ეს არის რეალობა. თქვენი გადასაწყვეტია აქ მოგზაურობისას რამდენად გენდოებათ ამ მუზეუმის მონახულება, ვინაიდან საკმაოდ მძიმეა და წინასწარ სანამ გადაწყვეტთ აუცილებლად კარგად დაფიქრდით.
1979 წელს განმეორებითი სასაზღვრო კონფლიქტის შემდეგ ვიეტნამის ჯარები კამბოჯაში შეიჭრნენ და პოლ პოტის რეჟიმი დაამხეს. დიქტატორი ტაილანდის საზღვართან ჯუნგლებში გაიქცა და წითელი ქმერების ნარჩენების ხელმძღვანელობას იქიდან განაგრძობდა. 1997 წელს შიდა დაპირისპირების შედეგად იგი დააპატიმრეს. პოლ პოტი 1998 წელს სავარაუდოდ გულის შეტევით გარდაიცვალა ისე რომ მართლმსაჯულების წინაშე წარდგომა არ მოუწია. პოლ პოტის მემკვიდრეობა წარმოუდგენელი სისასტიკის სიმბოლოა, რამაც ქვეყანას თაობების განმავლობაში დააჩნია კვალი. მისი მმართველობის ისტორია დღესაც იმის შეხსენება თუ რა კატასტროფული შედეგები მოაქვს იდეოლოგიურ ფანატიზმს. ამდენი მძიმე სანახავის შემდეგ ცოტა ამოსუნთქვა მჭირდებოდა, ამიტომ ემოციებისგან დასაცლელად ქუჩაში გამოვედი. ახლა ცოტას გავივლი, ქალაქს დავათვალიერებ და რამდენიმე საინტერესო ადგილსაც გაჩვენებთ. კამბოჯის ოფიციალური რელიგია არის ბუდიზმი, რომელსაც მოსახლეობის 95%-ზე მეტი მისდევს. ბუდიზმის გავლენა ამ ქვეყანაში იგრძნობა კულტურაზე, არქიტექტურაზე და ყოველდღიურ ცხოვრების წესზე. ქუჩაში გადაადგილებისას ეს იქნება ფეხით თუ მანქანით, არაერთ ტაძარს, ანუ ვატს შეხვდებით. თუმცა მათ შორის ყველაზე გამოსარჩევია ვატ პრნომი, რომელიც კამბოჯის პრნომპენის მთავარი ტაძარია. პირველ რიგში სწორედ ამ ტაძრის მონახულება გადავწყვიტე. მოვედი, შესაძლოა შევიძინე ბილეთი, რომლის საფასურიც სულ რაღაც $1. ვატ პრნომის ტაძარი პრნომპენის ცენტრში მდებარეობს. ერთ პატარა ხელოვნურ გორაკზე, რომლის სიმაღლეც 27 მეტრია. ეს ტაძარი ძალიან მნიშვნელოვანია პრნომპენისთვის, ვინაიდან სახელი პრნომპენი სწორედ ამ ტაძარს უკავშირდება. კერძოდ, პრნომი ნიშნავს გორაკს, ხოლო პენი არის ერთი ქვრივი ქალბატონი. ლეგენდის თანახმად, დიემ პენმა დინარეში იპოვა 4 ბუდას ქანდაკება, რომელიც სწორედ ამ გორაკზე მოიტანა და პატარა სამლოცველო ააშენა მათ დასაბრძანებლად. სწორედ ეს ადგილი იყო საძირკველი ვატ პრნომისთვის. ტაძარს აქვს იერუსიანის სახურავი, რომელიც მორთულია მოოქროვილი დეკორაციებით, ფარველის ქანდაკებებითა და ტრადიციული ქმერული ჩუქურთმებით. ტაძარი ყოველდღიურია დილის 8 საათიდან საღამოს 5 საათამდე და შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მობრძანდეთ, თუმცა ალბათ აჯობებს დილის საათები შეარჩიოთ, შედარებით ნაკლები ხალხია და ტემპერატურაც ბევრად დაბალია. ჯერ შიგნით არ ყოფილვარ, ახლა შიგნით შევალ, იქიდან დავათვალიეროთ. თქმულების მიხედვით, ეს ტაძარი დიემ პენმა 1372 წელს დააარსა. საუკუნეების განმავლობაში ტაძარი ფართოვდებოდა, უტარდებოდა რესტავრაცია, მათ შორის საფრანგეთის კოლონიური მმართველობის პერიოდშიც. სწორედ ამან შეძინა ტაძარს ასეთი საინტერესო იერი. აქ ტრადიციული ქმერული სტილი და ფრანგული არქიტექტურული ელემენტები ერთმანეთს ერწყმის. ინტერიერში ბუდას ქანდაკებებსა და პატარა სალოცავებს ნახავთ. გარეთ კი ყველაფერი სიმწვანეშია ჩაფლული. ძალიან ლამაზი ბაღებია, დეკორატიული ტბორებითა და მითიური არსებების, მაგალითად, ნაგების იგივე გველის ღვთაებების ქანდაკებებით. ეს ტაძარი პრნომპენის ნამდვილი სიმბოლოა. ყველაფერია, უძველესი ისტორია, სულიერი სიმშვიდე და საოცარი გარემო. ვატ პრნომის ნახვის გარეშე რთულია გაიგო თუ როგორ ჩაეყარა საფუძველი ამ ქალაქს და რა უდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ბუდიზმს კამბოჯელებისთვის. პრნომპენი სწრაფი ტემპით იზრდება. ცათამბჯენები, თანამედროვე კაფეები, მაღალი კლასის რესტორნები და ბარები ქალაქის ცენტრში, ფეხის ყოველ ნაბიჯზე შეგხვდებათ. რაც ყველაზე სასიამოვნოა, ფასები ძალიან მისაღებია. ევროპასთან ან თუნდაც საქართველოსთან შედარებით, აქ ყველაფერი ბევრად იაფი და ხელმისაწვდომია. კარგია ქალაქის დათვალიერება, მაგრამ ამასობაში საკმაოდ გადავიღალე სიმართლე რომ გითხრათ და ამასთან ჩამოცხაკიდეს. ამიტომ გადავწყვიტე რომ ერთ-ერთ რესტორანში შემოსულიყავი და დამეგემოვნებინა რაიმე ადგილობრივი კერძი. ქმერულ სამზარეულოში რამდენიმე კერძი არის, რომელიც მინდა რომ აუცილებლად გავსინჯო, მაგრამ მათ შორის არის თევზის ამოკი. სახელს გეუბნება რომ ძირითადად თევზია დამზადებული, ეს შეიძლება იყოს ორაგული, ლოკო, ქორჭილა ან სხვა თევზი, რომლის ფილეთ შენელებულია სხვა სანელებელში და სერვირების კუთხით ან ბანანის ფოთოლში მოაქვთ, ან ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი ჯამი შეიძლება უწოდოთ ამას. თან გადავიღებ ამავდროულად ბანანის ფოთოლი მაინც მოაყოლეს. საკმაოდ წვნიანია და ესეთი კარგი არომატი მოდის, რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან გემრიელიც იქნება.
სერვირებით არის ბრინჯთან, თუმცა ამოკი თევზის გარდა შეიძლება იყოს საქონლის ხორცის და ასევე ქათმის, როგორც ამოვიკითხე. აქაური ბრინჯი ყოველთვის ძალიან მიყვარს აზიური. ძალიან გემრიელია, პირველივე გასინჯვით უკვე მომწონს. არ მგონია რომ ეს მთლიანი კერძი მივირთვა, ვინაიდან საკმაოდ დიდი პორციაა. დინარის ნაპირისკენ გამოვედი, რომ ბულვარში გავამესერნა, მაგრამ ისეთი ხალხმრავლობაა, არა მარტო ბულვარში უშუალოდ გზაზეც კი, რომ სერნობა რამდენად გამომივა, არ ვიცი. ბულვარში გამოსერნება გადავწყვიტე, ვინაიდან მინდოდა დინარის ხედები დამდგარიყავი, ვინაიდან როგორც გითხარით, პრომპენის სამი მდინარის შესართავთან მდებარეობს და მართლაც საოცარი ხედი იშლება. ამ მდინარეებს ისტორიულად უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა როგორც პრომპენისთვის, ისე უშუალოდ კამბოჯისთვის. პირველი მდინარე არის მეკონგი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გრძელი მდინარეა. ვისაც ძველი გადაცემები გინახავთ კონკრეტულად ვიეტნამში მოგზაურობისას, მაშინ ერთ-ერთ გადაცემაში ვესტუმრეთ მეკონგის დელტას და გესაუბრეთ სლად ამ მდინარისა და გარშემო არსებულ დასახლებების შესახებ და მეკონგის მდინარე ტიბეტიდან ჩინეთს, მიანმარს, ლაოსს, ტაილანდს, კამბოჯას და ვიეტნამს გაივლის, სანამ ბოლოს სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ჩაედინება. პრომპენში სატრანსპორტო და სავაჭრო მარშრუტების ფუნქციას ასრულებს. შემდეგი მდინარე არის ტონლე საპი, რომელიც ცნობილია თავისი საპირისპირო დინებით. წვიმიან სეზონზე მეკონგის წყალი ტონლე საპის ტბაში ჩაედინება, რაც მას მკვეთრად აფართოვებს. შრალ სეზონზე კი დინება უკვე საპირისპირო მიმართულებით იცვლება და წყალს მეკონგში აბრუნებს. რაც შეეხება მესამე მდინარეს, ეს არის ბასაკი, მეკონგის შენაკადი, რომელიც პრომპენთან ახლოს განშტოვდება და სამხრეთით ვიეტნამში მიედინება. ის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ადგილობრივი ტრანსპორტისა და თევზაობისთვის. ეს სამი მდინარე ერთადერთდება მეფის სასახლის მოპირდაპირე მხარეს, რომელსაც სისუვად ქუეის უწოდებენ და სწორედ აქ მინდოდა მოსვლა და როგორც ხედავთ, საოცარი აურზაური და ხალხმრავლობა დამხდა. თუმცა ესეც რა თქმა უნდა აზიისთვის დამახასიათებელია, ხალხი უკან ხელს გვიქნევს, გვესალმება და ესეც ძალიან საინტერესო ასეთი გამოცდილებაც. ბულვარი საკმაოდ გრძელი და მოწესრიგებულია. სერნობისთვის მართლაც იდეალური ადგილია. მთელ ზოლზე პალმებია ჩამწკრივებული და ყველგან სკამებს შეხვდებით, სადაც შეგიძლიათ ჩამოსხდეთ და მდინარის ხედებით ისიამოვნოთ. აქ სერნობისას თვალს მოჰკრავთ მეთევზეებსა და მდინარეზე მოცურავენავებს. მართალია გარშემო ბევრი ხალხია, მაგრამ ასეთი ამინდი და გარემო მაინც ძალიან მშვიდ და სასიამოვნო განწყობას ქმნის. გარდა არსებული ბაზრობებისა, სადაც შეგიძლიათ დღის განმავლობაში მიხვიდეთ და თქვენი სასურველი პროდუქტი ან ნაწარმი შეიძინოთ, აზია ძალიან ცნობილია თავისი ღამის ბაზრობებით. პრომპენშიც არის ღამის ბაზრობა, სადაც შეგიძლიათ მობრძანდეთ და თქვენთვის სასურველი ნებისმიერი რამ შეიძინოთ. აქ არის საკვები ობიექტები, სასრელი, დასაცრელი სუვენირები, მოკლედ რაც თქვენ სულსა და გულს გაუხარდება. ერთადერთი რაც შედარებით უცხო იყო ჩემთვის, აქამდე არც ერთ ღამის ბაზრობაზე არ მინახავს დასაჯდომი ადგილები, რაც აქ არის. სპეციალური ადგილია გამოყოფილი, სადაც ხალიჩებია, იქ შეგიძლიათ დაბრძანდეთ და შეუკვეთოთ თქვენთვის საყვარელი კერძი ან სასმელი. აქ მოსვლა საღამოს 6 საათის შემდეგ გირჩევთ. ერთი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ სუვენირების დიდი არჩევანია, მაგრამ რეალურად ასე არ არის. ჩემი აზრით, ცენტრალურ ბაზარში ბევრად უფრო მრავალფეროვანი ნივთების პოვნა შეიძლებოდა. აქ მაშინ უნდა მოხვიდეთ, თუ ადგილობრივი ქუჩის საკვების დაგემონება გაინტერესებთ, ან უბრალოდ გინდათ პრომპენის აქტიური ღამის ცხოვრება შეეგრძნოთ. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება. შემდეგ გადაცემაში სამხრეთით, ქალაქ კამპოჩი გადავინაცვლებთ. წინ ძალიან საინტერესო თავგადასავლები გელოდებათ.